mówić o wuja czy coś, to będzie się zrobić, że on będzie się kładał na gitarę. ყველა ინსექტიციდი, რომელიც კი გამოიყენება სხვა ბუგრების წინააღმდეგ, გამოიყენება ამ ფაროსანას წინააღმდეგაც. ანუ ინსექტიციდი წამლობის პერიოდები უნდა გაახშირონ და ეხლა დაიწყო ფაროსანას გამოსვლა. ფაროსანა შენობებში, ნაგებობებში, მშრალ ადგილებში ყველგან იბუდებდა და უკვე დაიწყო გამოფრენა, უკვე დაიწყო მისი პირველი თაობის გამრავლების სტადია. ეხლა ყველაზე კარგია ბრძოლის პერიოდი. თუ სადმე გამოჩნდა, ბუნებრივია, ჩვენ ვატარებთ წამლობას და ყოველი ჩატარებული წამლობა სოკოვან დაავადებების წინააღმდეგ თუ ვატარებთ, მასში აუცილებლად რომელიმე ინსექტო პრეპარატს ვუმატებთ კომბინაციაში, ასე რომ ფაროსანას, იმასთან ერთად ის ფაროსანას წინააღმდეგაც უკვე გატარებულია ღონისძიება.